მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. შეყვარებულებო, თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. დღევანდელი დღის მონაცემებით, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო? როგორ ხედავს? ნახოთ ერთი თქვენი გრძნობები, მისი გრძნობები, თქვენი ნაბიჯები, მისი ნაბიჯები, თქვენი გადაწყვეტილება, მისი გადაწყვეტილება, საბოლოო გადაწყვეტილება. ნახოთ ერთი რა გაგრძელება იქნება ამ ურთიერთობას, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა ტარო და ასე და ასე შემდეგ. ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხები და ამ შეკითხვებზე პასუხები, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. თქვენ ამ შეკითხვებზე პასუხებით იქნებით დამშვიდებული, გაწონასწორებული, დაწყნარებული, გაძლიერებული და შეიარაღებულიც. მოდით შევხედოთ ერთი როგორ ურთიერთობას დაინახავს ეხლა ტარო. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. რა თქმა უნდა, შეუძლებელია ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, რამდენადაც საჯაროა ყველასთვის. და ნუ თქვენ თვითონ უნდა მივხვდეთ, ვიზედაც იქნება საუბარი. მივხვდით ხო? დავიწყოთ. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? მოდით მოაპყარეთ ყურადღება აქეთკენ. დავიწყოთ. ნახოთ ერთი ვის ინფორმაციას მომაწოდებს ტარო, ვის ინფორმაციას წაიკითხავს. თქვენ ხო ბევრნი ხართ, ხო? ბევრნი ხართ, აი ძალიან ბევრნი ხართ. და ვნახოთ ერთი ვის ინფორმაციას უფრო დაიჭერს Wi-Fi-ის პრინციპით. ასე ვთქვათ, ძალიან კაი შედარებაა, რატომაც არა. ძალიან კარგი შედარება Wi-Fi-ის პრინციპით. ვიღაცის ინფორმაციას დაიჭერს ახლა და მომაწოდებს ტარო. მე კიდევ წაგიკითხავთ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. სამკუთხედი გამოჩნდა. ნახეთ. აი. ეს ძალიან კარგი ვინმეა სხვათა შორის. აი ამ მამაკაცისთვის ბრძოლა ორ ქალ შორის. იცით რა არის, აქედან ამ ორი ქალიდან მე ავიცი ხოლმე თქვენ რომელი ხართ, მაგრამ ერთი არის ნაწყენი აი ამაზე. იმიტომ რომ შეტრიალებულია რაღაცა ისე, ხო? და აი მეორე კი უფრო ახლოს არის ამ პიროვნებასთან. აი ეს მეორე ოცნებობს კი არა, უკვე არის შეხვედრებიც. აი ამ მეორე შეხვედრა ამ პიროვნებასთან არის ეს შეხვედრები, იმიტომ რომ აქ ამოვიდა ორიანის მონეტები. და არა მარტო შეხვედრები, გართობა, ნუ ხვდებით ახლა. გართობა, სასიყვარულო ურთიერთობა, რომანტიული ურთიერთობა და ასე შემდეგ. ესე რომ ამათ შორის არის გაბმული ურთიერთობა. აი ვინ ხართ თქვენ ერთმანეთისთვის, ეს უკვე თქვენთვის მომინდვია. ხოლო რაც შეეხება მესამე პიროვნებას, ცოტა არ იყოს განაწყენებული ჩანს. აქ ამოვიდა კვერთხების დედოფალი, სავარაუდოდ ეს უფრო ახლო ურთიერთობა აქვს ამ პიროვნებასთან. მე ვფიქრობ, რომ უფრო ცოლი. ან ყოფილი ცოლი, ან ეხლანდელი ცოლი. მოკლედ, სამკუთხედი ამოვიდა. აბა ნახოთ ერთი, აი ეს სამი არკანი იდოს, ესე იგი სამი პერსონაჟი გამოიკვეთა, ხედავთ ხო? სამი პერსონაჟი. ერთი, არ ვიცი თქვენ რომელი ხართ, ცოლი? შეიძლება ცოლი იყოთ, შეიძლება საყვარელი ამ პიროვნების და ეს მესამე კი ეს პიროვნებაა. აბა შევხედოთ ახლა როგორ განვითარდება მოვლენები. აი ესე როგორ განვითარდება მოვლენები. თქვენ. ნუ ახლა მე ვფიქრობ, რომ ეს ხართ თქვენ. შემდეგ ამაზე გიპასუხებთ. შეიძლება ეს იყოთ თქვენ. არ ვიცი. მოდით, ვისაც თავი გონია, რომ აი ეს არის. ეს არის უფრო საყვარელი. აი ამ ცოლიანი კაცის. ნახოთ, როგორ ხედავთ.
როგორ ხედავთ აქ ჩანს კვერთხების ბაჟი კი ბატონო მართალია მაინც პატარა ასაკიც არ არის ეს ადამიანი მაგრამ მაინც ну რაღაცნაირად ბიჭივით იქცევა იცით აი ამ სიყვარულზე ცოტა არასერიოზულად როგორც აი შეუმდგარი ბიჭი რომ მოიქცევა აი ესე ჩამოუყალიბებელი რაღაც აი წინ რომ ვერ იყურება მაინც ამაის გესმით და ადვილად შეუძლია ცოლს აწყენინოს ადვილად შეუძლია ოჯახის ჩუმად რაღაცები გააკეთოს ну აი ღალატის ვარიანტში ვიძახი ხო ნახოთ აბა კიდევ მოგეთ თქვენ გაქვთ ურთიერთობა ამ პიროვნებასთან აი ესე შვიდიანის კვერთხები თქვენი თავი რაღაცნაირად მიგაჩნიათ რომ გამარჯვებული ხართ ამ ურთიერთობაში ფაქტიურად ხართ კიდევაც გამარჯვებული. ეხლა ამ ეტაპზე ესე ჩანს მიმდინარე პერიოდია, ხო? აი ამ ურთიერთობის. ეს მესამე პიროვნება ქალბატონი არის, ცალკე იყურება და თქვენ და ეს პიროვნება ხართ ერთად. მოკლედ გამარჯვებული ხართ ეხლა ამ ეტაპზე გარკვეული პერიოდი. მოდით ეხლა ვნახოთ ამ ქალბატონს, აი ამ ქალბატონზე, ვისაც თავი მიგაჩნიათ, აი ეს რა. ა ვიზედაც რეზონირ ვინც როგორ გითხრათ კაცო ვინც დაუშვათ ცოლის ადგილზე ხართ ცოლის ადგილზე აბა ნახოთ ერთი ხო ცოლის მდგომარეობა ასეთი ჩანს რვიანის ხმლები ცოლის მდგომარეობა ძალიან არასასურველია იმიტომ რომ გამოუვალი მდგომარეობა ნერვიულობს ქალი როგორ იქნება რა იქნება ну, რა თქმა უნდა, ქალური სიბრძნე რაღაცნაირად აკლია ამ პიროვნებას, რაც უფრო შეინარჩუნებს სიდარბაისლეს, რაც უფრო შეინარჩუნებს, როგორ გითხრათ, ემოციებს, რაც უფრო შეიკავებს და არაფერს არ ეტყვის ქმარს, აი უფრო შეინარჩუნებს ამ კაცს. ისეთ ქალებს რაღაცნაირად აკლიათ აი სიბრძნე ხშირ შემთხვევაში, ნებისყოფა არ ყოფნით, ნებისყოფა ა და რაღაცნაირად გონიათ რომ ვინაიდან სხვას სხვისკენ იყურება მორჩა წავიდა და წავიდა არა შემოკარგებო ის სხვა არის დროებით მაგრამ თუ თქვენ აუტეხავთ ასე ვთქვათ სკანდალს სახში სცენებს მოუწყოთ მაშინ რა თქმა უნდა შეიძლება სულ გადაბარგდეს მასთან რატომ იცით იფიქრებს გასო ეს ჩემი ცოლი რა დღეში მაყენებს სახში და სახში მეზიზღება მისვლა და წავალ იმასთან გადავბარგდები, გადავსახდები, მოფერებას არ მაკლებს, სიყვარულს არ მაკლებს. თქვენ თვითონ წარმოიდგეთ, თქვენ ესე არ მოიქცეოდით განა. ამიტომ, ჩემო მეგობრებო, მოღალატე ქმარს უნდა მოექცეთ კიდევ უფრო მეტად თბილად. თუ მისგან იქნება სიცივე, თქვენ მაინც გააგრძელეთ თბილად მოქცევა, მაინც. გამოავლინეთ სიყვარული, გამოავლინეთ სითბო, გამოავლინეთ ზრუნვა, ხო გესმით? და ეს კაცი მიხვდება ერთხელაც აუცილებლად, ან ადრე, ან გვიან, მაგრამ თქვენ ეს ნებისყოფა უნდა შეინარჩუნოთ. ეს მამაკაცი მიხვდება, რომ ჩემი მეუღლე, რომელიც თავის ადგილზე დგას, ოჯახს ინარჩუნებს. მე კიდე სხვისკენ ვიყურები. ჩემი მეუღლე კი მაინც შემხარეს არის, მაინც მეფერება მე. მოღალატეს, რომელიც ვღალატობ მას. ვინ ვარ მე? ვინ ვარ? რა კაცი ვარ? აუცილებლად დაფიქრდება ამაზე. აუცილებლად. და ეს ფიქრები როდის მოვაიცი მასთან? როცა ბზარი გაჩნდება აი იმასთან. იმასთან, მესამე პიროვნებასთან, ხო ხვდებით? იმასთან, რომ წაიჩხუბებს, მერე დაფიქრდება. აი ჩემი ცოლი ასე კარგად მეკცევა, მე კიდე ვისთან ვღალატობ და ამ დროს დაბრუნდება თქვენთან. ხო გესმის, ძალიან მარტივია ეს ყველაფერი, კი, სიტყვით. მესმის, რასაც ვამბობ, რომ ეს მარტივია მოსასმენად და აი ესე თეორიულად მარტივია, გასაკეთებლად არის ძნელი, მაგრამ თუ გინდათ რომ შეინარჩუნოთ მეუღლე, ოჯახი და თქვენ კიდევ თქვენს ადგილზე იყოთ და კიდევ არ დაგავიწყდეთ ერთი რამე, ცოლს ადგას გვირგვინი, იმას კი არა. ის სახმარი ღირებულებაა. თქვენ ცოლი ხართ, გესმით? აი ეს არ დაგავიწყდეთ. შემდეგ, რას ფიქრობს აი ეს მამაკაცი? აბა ვნახოთ ერთი, რას ფიქრობს თქვენზე ეხლა ამ ეტაპზე? თქვენზე, ანუ ესე იგი რომელ ქალზე საუბრობ, რომელ ქალზე, ცოლზე? კი ბატონო. ცოლის ვარიანტი.
ცოლის ვარიანტში, აბა ვნახოთ. ცოლზე რას ფიქრობს ეს კაცი? თავის ცოლზე რას ფიქრობს ეს კაცი? ნახოთ. თავის ცოლზე. აი. თავის ცოლზე რას ფიქრობს? ხა თქვენ არიცით ხო ამის მნიშვნელობა? ეს არის ტუზის ხლები, ეს არის ემოციური გარღვევა, გაბრაზებული, ნუ რა ვიცი, გავებული ცოლის მიმართ, ასე შემდეგ. მოკლედ ცოლისკენ არ იყურება ეს კაცი. ხმალა მოღებულია ცოლის მიმართ. მესმის, ძალიან ძიმე სიტუაცია. აბა ვნახოთ ერთი, აი ამ ქალის მიმართ როგორ არის, აი ამის მიმართ მესამე ტიპი რომ არის შემომწრალი ურთიერთობაში. ვნახოთ როგორ არის, აი როგორ არის. სიყვარულში და მეცაც გეტყვით. ეხლა ამ ეტაპზე, აი მაგრა გასწორებულშია ეს ქალი, რატომ იცი, ამის ხელშია ეს კაცი. და დარწმუნებულია, რომ ბოლომდე ამასთან იქნება. აბა ვნახოთ, ბოლომდე ამასთან იქნება? თუ თქვენ გაითვალისწინებთ ჩემს რჩევებს, თუ თქვენ გაითვალისწინებთ ჩემს რჩევებს, თქვენ წაართნევთ ამ ქალს ვენს ქმარს, დაიბრუნეთ, ასე ვთქვათ. ვეუბნები მეუღლეს. მეუღლეს ვეუბნები. აბა ვნახოთ ერთი. ვნახოთ ერთი მეუღლეებო, მოღალატე ქმრების მეუღლეებო. ვნახოთ თქვენი შანსები. თქვენი შანსები ეხლა და როცა ქალურ სიბრძნეს გამოიჩენთ მერეც. აბა ვნახოთ ეხლა ამ ეტაპზე რისი დამბრუნებელი ხართ თქვენ? ისი დამბრუნებელი. და მერე როცა გაითვალისწინებთ აი ამ რაღაც ქალურ სიბრძნებს და თავს შეიკავებთ ამ სცენებისგან, სკანდალისგან, ჩხუბისგან, უფრო მეტი მოსიყვარული იქნებით, უფრო მეტი მიმტევებელი იქნებით. აბა ვნახოთ ერთი. ვნახოთ. ესე იგი ნახეთ თქვენ მოღალატე ქმრების მეუღლეებო. აქეთ ხართ. ხოლო ის მესამე პირი ვისკენაც არა, უკაცრავად ესე იგი რა შეკითხვა იყო? ხო, თქვენ ეხლა ამ ეტაპზე რამდენად გზად ხართ რომ დაიბრუნოთ თქვენი ამ საქციელით და რაღაც გარკვეული პერიოდის მერე რამდენად გზად ხართ რომ დაიბრუნოთ, რამდენად იქნებით მზად რომ დაიბრუნოთ ეს თქვენი მეუღლე. აბა ნახოთ ერთი. აქეთ და აქეთ. ეხლა ამ ეტაპზე. ეხლა ამ ეტაპზე, ამ ეტაპზე დუხართ, ამ ეტაპზე მიდის მაგარი დუღილი. დიდი ტემპერატურა, დიდი სურვილი გაქვთ, ეს უკვე კარგია, დიდი სურვილი რო გაქვთ. დიდი სურვილი გაქვთ, მაგრამ აკეთებთ რამეს ამისათვის? თქვენებურად იბრძვით, ხო ესია? ამ სურვილში ალბათ ეს სურვილი გამოიხატება ალბათ აგრესიით, ხო? შეიძლება არც გაურეცხოთ წინდები, საცვლები, შეიძლება არც გაურეცხოთ და ეყაროს ესე. ნუ რაღაცა პროტესტს გამოხატავთ, რაღაცა ესე აგრესიას გამოხატავთ. აბა ვნახოთ ერთი, რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე როგორ ხედავთ თქვენ რამდენად დაბრძენებული ქალი იქნებით და რამდენად ჭკვიანი, იმიტომ რომ მამაკაცებს უყვართ ასეთი ჭკვიანი ცოლები. ვნახოთ. სამიანის კვერთხები ამოვიდა. აი. საზეიმო საკრავები დაკრავენ სიმებს. და რა თქმა უნდა, ყველაფერი ჰარმონიულად აეწყობა. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. თქვენი სიბრძნე, ჩემო კარგო ქალბატონებო, მეუღლეებო. თქვენი სიბრძნე, საერთოდ. საერთოდ ცხოვრებაში სამყაროს უყვარს ბრძენი ადამიანი, ჭკვიანი ადამიანი. აბა წაიკითხეთ, ცოდვებშიც კი წერია, ბრიყვი ადამიანი ცოდვა, ცოდვად ითვლება, უჭკუო ნაბიჯები, უჭკუო საქციელი ადამიანის მხრიდან ითვლება ცოდვად თურმე. ესმით არც კი ვიცოდი. ხოდა სიბრძნე გამოიჩინეთ და დაიბრუნეთ ეს მეუღლე. როგორ და რანაირად გადაახვიეთ ვიდეო და ის მონაკვეთი მოისმინეთ, ჩემო მეგობრებო. აღარ გავიმეორებ ახლა. აი ესეთი პასუხი იყო თქვენთვის. ამ კაცის შენარჩუნება ნამდვილად გიღერთ, იმიტომ რომ ეს არის შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама და თქვენც არანაკლებად კარგი მეუღლე ხართ. და კიდევ უფრო მეტად ძვირფასი იქნებით, როცა თქვენ სიბრძნეებს გამოიჩენთ, დიპლომატიას გამოიჩენთ და დაიბრუნებთ თქვენს მეუღლეს. და სხვისკენ აღარ გაიხედავს. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ასეთი პასუხი იყო თქვენთვის. ქალბატონებო,
ქალბატონებო მეუღლეებო და ქალბატონებო ცოლიანი მამაკაცის, ასე ვთქვათ, მეგობარო ქალბატონებო. ესე იგი, გამოვიდა ისე, რომ რაღაც ორ ვარიანტად გაიშალა. ერთის მხრივ ორი კატეგორიის ქალბატონებისთვის, მეუღლეებისთვის და საყვარელი ქალებისთვის. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ თავიდან ბოლომდე. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, როგორც მადლიერების გამოხატვა ტაროს მიმართ, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და ვთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დამირეკეთ, იქვე დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ, აი ასეთ ფორმატში ტარო. თქვენ დაასახელებთ თემას, დაასახელებთ კონკრეტულ შეკითხვებს და მიიღებთ თქვენ ამ შეკითხვებზე პასუხებს. აი ასე მუშაობს ტარო. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.